ვალუტის გადასვლა ელექტრონული აპარატებითაც იქნება შესაძლებელი. ამის შესახებ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის 20 აგვისტოს ბრძანებაშია აღნიშნული, რომელიც ვალუტის გადამცვლელი პუნქტების რეგისტრაციისა და რეგულირების წესში ცვლილებების შეტანას გულისხმობს. მეწარმე სუბიექტმა, რომელსაც სურს ვალუტის გადასვლის ოპერაციები ელექტრონული აპარატების მეშვეობით განახორციელოს, რეგისტრაციის მიზნით ეროვნულ ბანკს უნდა მიმართოს. როგორც ბრძანებაშია აღნიშნული, ელექტრონული აპარატი იღებს ნებისმიერი ნომინალის ლარის ბანკნოტს და მონეტას. უცხოური ვალუტის შემთხვევაში უნდა განხორციელდეს მხოლოდ 100 ან უფრო დაბალი ნომინალის ბანკნოტებისა და მონეტების მიღება. გარდა რუსული რუბლის, თურქული ლირის, აზერბაიჯანული მანათის, სომხური დრამისა და უკრაინული გრივნის. ამასთან, ბრძანების თანახმად, კლიენტის მიერ ელექტრონული აპარატის მეშვეობით განხორციელებული ვალუტის გადასვლის ჟამური ოპერაციების მოცულობა დღის განმავლობაში არ უნდა აღემატებოდეს 3000 ლარს ან მის ექვივალენტს უცხოურ ვალუტაში.